მაქვს მესამე სტადიის ავთვისებიანი სიმსივნე საკვერცხის. აი, როგორც ხედავთ ჩემ მდგომარეობას, 6 ქიმია უკვე გავიკეთე. ძალიან ბევრი პრობლემების წინაშე აღმოვჩნდი, ძალიან ბევრი ფინანსები დამჭირდა არის რომ სამინისტრო მაფინანსებს, არის რომ გამგეობა მეხმარება, მაგრამ ეს არ დარჩა საკმარისი სამწუხაროდ. აგერ სამი დღის წინ იყო სეტყვა, მთლად დაამტვრია სახურავი, გარეთ ისევე წვიმს, შიგნით როგორც გარეთ წვიმს. მოდი ჩემთან, მოდი, მოდი. თქვენი იმედი მაქვს, რომ დამეხმარებით და არ მიმატოვებთ ბოლომდე, მინდა ვიბრძოლო ბოლომდე და გავიმარჯვო თქვენთან ერთად. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.